დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგარეშეს ხდომა გაიმართა. სტიქიის შედეგად დაზარალებული ოჯახების დახმარება სარეზერვო ფონდიდან მოხდება. Схдомис დაწყებისთანავე საკრებულოს დეპუტატებმა პეტრე სალუქვაძის ადგილმონაცვლეთ მიხეილ გოგოტიშვილის კანდიდატურას ერთხმად უყარეს კენჭი. რიგით მეორე საკითხი კი, რომელიც წარმომადგენლობითი ორგანოს დეპუტატებმა განიხილეს, სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად ბიუჯეტში დღეისთვის არსებული რეზერვების გამოძებნა იყო. დეპუტატების აბსოლუტური უმრავლესობა დაზარალებული მოსახლეობის დახმარებას მიესალმება, თუმცა შენიშვნები და პრეტენზიები სოციალური უზრუნველყოფის მუხლიდან ამოღებულმა 150,000-მა ლარმა გამოიწვია. 150,000 ლარი ჩაისვა წელს ოზურგეთის 2013 წლის ბიუჯეტში ამ მუხლთან დაკავშირებით და დღეს ჩვენ ვიგებთ, რომ იმის გამო, რომ ქარმა დააზიანა ოზურგეთში მაცხოვრებლები, საცხოვრებელი სახლები, ამიტომ ეს მუხლი უნდა გავაუქმოთ. ეხლა ამაზე ვიღაცა შემომედავება და გადავიტანოთ ქარი დაზარალებულებზე. მე იმ ჩამონათვალში 700 კონკრეტულად შესწავლილი ადამიანები არიან, სხვადასხვა სოფელში მაცხოვრებლები, ქალაქში მაცხოვრებლები და ეხლა ვიგებთ, რომ იმ ადამიანებმა უნდა დაიცადონ, ვინც ადრე დაზარალდა, წლების განმავლობაში დაზარალდა და ეხლა ეს მუხლი უნდა გადავიტანოთ სხვაზე. ეს არის არასწორი მიდგომა და ეს არის უკანონობა. ჩვენი ოპერატიული მუშაობისათვის მიზანშეწონილად ჩავთვალეთ ზოგიერთ მუხლებში არსებული ფინანსური ეკონომიები მოხმარებული იყო ამ დღეების განმავლობაში მოსახლეობის დახმარებისათვის. მათ შორის სარეზერვო ფონდიდან, განგებლის სარეზერვო ფონდიდან იქნა თანხები გამოყოფილი იქნა კულტურული ღონისძიებებიდან და მათ შორის ერთ-ერთი თანხა არის სოციალური მუხლიდან, სტიქიის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის დახმარების პროგრამიდან. სადღაც ორი კვირის განმავლობაში მაქსიმუმ უნდა დასრულდეს ამ ოჯახების დახმარება. სტიქიის დაზარალებული მოსახლეობისთვის ამ ეტაპზე 450,000 ლარის მობილიზაცია გახდა საჭირო, რომელიც ადგილობრივი ბიუჯეტით სხვადასხვა პროგრამებიდან და მუხლებიდან გადმოსროლილი თანხებით გამოიღო. უახლოეს მომავალში ხსენებულ 450,000 ლარს ცენტრალური მთავრობა ადგილობრივ ბიუჯეტს დაუბრუნებს.